ანუ თუ დგამოშება საქართველოს ექსპრეზიდენტისათვის წინასწარი პატიმრობის შეფარდება სიუსტიციის მინისტრი გამოეხმაურა თეატრულკიანის განმარტებით კანონის წინაშე ყველა თანასწორია და ყოფილ პრეზიდენტს აქვს ვალდებულება ითანამშრომლოს გამოძიებასთან. როდესაც მის მასთან მიმართებაში მიღებულია სასამართლოს მიერ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შერჩეულია. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ ადამიანს აქვს გარკვეული ვალდებულება, რომ წარდგეს საგამოძიებო ორგანოს წინაშე, წარდგეს სასამართლოს წინაშე და შეიძლება იქნეს გამოყენებული ყველა ის კანონით დართული მექანიზმი, მათ შორის საერთაშორისო, რაც ამ ადამიანს მიიყვანს გამოძიებლამდე და რაც ამ ადამიანს მიიყვანს სასამართლომდე. იქნება ეს გვარად სააკაშვილი თუ სხვა, არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს მიხეილ სააკაშვილი არის ერთი რიგითი ბრალდებული.